კახეთმა 2019 წლის ყველაზე სუფთა რეგიონის ტიტული მოიპოვა. კონკურსი სუფთა რეგიონი პროექტით დავიცოთ საქართველოს სუფთავე ფარგლებში ჩატარდა და საქართველოს მასშტაბით გამარჯვებული 8 ნომინაციაში გამოვლინდა. ამავე კონკურსის გამარჯვებულია გურჯანელი იზა გაბიტაშვილი, მისმა ეზომ ლამაზი ეზოს ტიტული მოიპოვა. იზა გაბიტაშვილის ეზო გურჯანში ჭავჭავაძის ქუჩაზე მდებარეობს. ბაღში 400-მდე სხვადასხვა ჯიშის მცენარე ხარობს. ამის შესახებ ტელეკომპანია გურჯაანმა არაერთი სიუჟეტი მოამზადა. Და კონკურსი საქართველოს მწვანეთა მოძრაობა დედამიწის მეგობრების ორგანიზებით გაიმართა. კონკურსის მონაწილეებმა ორგანიზატორებს საკონკურსო პერიოდში ჩამოთვლილი ნომინაციების ამსახველი ფოტო-ვიდეო მასალები წარუდგინეს.